2012 წლის პირველი კვარტალში საქართველოს რკინიგზის მოგება გასულ წელთან შედარებით 56 მილიონი ლარით შემცირდა. სააქციო საზოგადოების ფინანსური ანგარიშის მიხედვით მიმდინარე წლის პირველი ნახევარი კომპანიამ მხოლოდ 37 მილიონი ლარის წმინდა მოგები დაასრულა. მაშინ როცა 2011 წლის ანალოგიურ პერიოდში ეს პარამეტრი 93 მილიონს აჭარბებდა. სახელმწიფო საწარმო მოგების 2-ნახევარჯერ შემცირებას კომპანიის ბალანსიდან ბათუმი თაუერის ჩამოწერით ხსნის. როგორც კომპანიაში აცხადებენ 13 მილიონი ლარის ღირებულების აქტივი რკინიგზამ ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადასცა. ამასთან ვრცელდება ხმები, რომ ევროობლიგაციების საფონდო ბირჟაზე განთავსებიდან მოძიებული 830 მილიონი ლარიდან რკინიგზამ გაუნაწილებელი მოგების სახით 110 მილიონი ლარის ოდენობის დივიდენდი საპარტნიორო ფონდს გადაურიცხა. ფინანსური ოპერაციის განხორციელების შესახებ რკინიგზის ანგარიშში არაფერია ნაჩვენები. საკვირველია კითხვის დინამიკას ბადებს ასეთი ახსნა მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმ დინამიკას რომ წლების განმავლობაში მოგება საქართველოს რკინიგზის იყო შეუქცევადი. ერთი აქტივის ჩამოწერა 60%-ით რომ ამცირებდეს მოგებას, ეს რასაკვირველია ცოტა არადამაჯერებლად ჟღერს, ასევე ნაკლებად დამაჯერებლობით გამოირჩევა კურსთა შორის სხვაობიდან გამოწეული მოგების ცვლილების პარამეტრი. ანუ აქედან გამომდინარე ალბათ სასურველი იქნებოდა დასაბუთება ყოფილიყო უფრო დეტალური და უფრო დამაჯერებელი ვიდრე ის რაც მოვისმინეთ.